თუ გამოვიცნობ, რამდენ პროცენტზეა შენი ტელეფონი, წააგე. ნაწილი მეოთხე. პირველი რაუნდი. 48%, 39%, 7%, 45%, 15%. ვინც პირველი რაუნდი გაიარეთ, ვაგრძელებთ. მეორე რაუნდი. 51%, 62%, 4%, 48%, 9%. თუ გადარჩით, ვაგრძელებთ, მაგრამ სანამ მესამე რაუნდზე გადავალთ, ბონუს რაუნდი, დააჭირე კომენტარების ღილაკს დიდხანს, აი აქ არის კომენტარების ღილაკი დაახლოებით. დიდხანს რო დააჭირე, ამოვარდება ოთხი ემოჯი. ამ ოთხი ემოჯიდან დააჭირე ეხა ერთ-ერთს, დააჭირე. თუ დააჭირე აი ამ ემოჯის, სამწუხაროდ ვეღარ აგრძელებთ ამას და მოკვდი. კაი, ცოცხლებო, ვაგრძელებთ. ბოლო მესამე რაუნდი. 42%, 50%, 14%, 27% და ეხა წააგებ. არ უნდა შეგეერთებინა საღამოს ტელეფონი. 90%. თუ წააგე, დაწერე რამდენ პროცენტზე წააგე და თუ მოიგე, დაწერე რამდენ პროცენტზე გქონდა ტელეფონი და დაელოდე მეხუთე ნაწილს.